თავისუფალი პროფკავშირის სოლიდარობა 2 საინიციატივო ჯგუფს ორგანიზაციები უმუშევართა კავშირი დასაქმებისთვის ჟურნალისტთა დაცვის საერთაშორისო ცენტრი და ხელოვნების განვითარებისა და დაცვის ცენტრი დაემიჯნა. ორგანიზაციის წევრები ალექსანდრე შალამბერძეს ბრალდებენ გაერთიანება სოლიდარობა 2 საკუთარ პიარ საშუალებად გამოყენებაში. თავისუფალ პროფკავშირს გამიჯნულ არასამთავრობო ორგანიზაციებს არ სურთ მონაწილეობა მიიღონ პოლიტიკური პარტიებისა და კონკრეტული პოლიტიკოსების პიარ კამპანიასა და რეალიზაციაში. ყველას მივცემთ საშუალებას და დავანახებთ როგორ იქნება რეალური პროფკავშირი და რაც უფრო დიდი იქნება კონკურენცია ამ ქვეყანაში პროფკავშირებთან მიმართებაში, მით უკეთესი იქნება ეს ჩემი სტრუქტურისთვისაც და რა თქმა უნდა ორჯერ უკეთესი იქნება ეს საზოგადოებისთვის, რომელსაც ექნება არჩევის საშუალება, სად რომელ ორგანიზაციაში გაწევრიანდეს და როგორ მიაღწიოს თავისი უფლებების დაცვას.